ხაიშის მუნიციპალიტეტში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატის დახა ტვიციანის მხარდამჭერი კონცერტი დაიმართა. კონცერტში ჯეოსტარის მომღერლები მონაწილეობდნენ. ტვიციანი შეტრებულ მოსახლეობას გზის კინოთეატრისა და საავადმყოფო საშენებას დაპირდა. თუმცა წელიწადში პატარა შვეიცარიას უნდა დაემსგავსოს, ასეც იქნება, იმიტომ რომ თქვენ ნახეთ ახლა როგორ წამოვიწყეთ ეს შენებლობები, როგორ კეთდება მესტია, ნახეთ თქვენ ბევრ მაიხილებთ, აუცილებლად ყველა სოფელს ეკნება გზა, ყველა სოფელს ეკნება კინოთეატრები. მომხრივარ იმისა, რომ ყველა სოფელში იყოს სხვა ჩატარდეს პატარ-პატარ ესეთ პატარა კონცერტები, თვითმყოფადი კონცერტები, რომელზეც მოვა ესეთი მაგარი ადამიანები, რომელსაც ძალიან დიდი საჩუქარია ეს.